მოგესალმებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო, რუსეთის დედაქალაქ მოსკოვიდან. ჩემი სტუმარი გახლავთ, ქართული დიასპორის ხელმძღვანელი, ბატონი დავით ცეცხლაძე. მოგესალმებით, ბატონო დავით. გამარჯობათ. ბატონი დავით, წარდგენა არ ჭირდება, მაგრამ ერთი რამეა, ჩვენ ხშირად გქონია ბატონ დავითთან საუბარი, ოღონდ ტეტატეტ, პირველად შევხვდი მე ბატონ დავითს რუსეთში. ჩვენ ხშირად ჰქონდა საუბარი, მაგრამ ძირითადად ეს იყო ჩართვები მოსკოვიდან. Да, დღეს მე გახლავართ მოსკოვში ჩამოსული, მსოფლიო კონგრესი ტარდება თანამოქალაქეების, საზოგადოების ცხოვრების თანამოქალაქეების მსოფლიო კონგრესი, მერვე კონგრესი. გუშინ თქვენ ალბათ მოისმინეთ კიდევაც აი ამ კონგრესის ნაწილი. ფაქტობრივად პრეზიდენტ პუტინის გარდა ყველა ესწრებოდა ამ კონგრესს და მეც მონაწილეობ აგნიშნულ კონგრესში. ეს არ არის მხოლოდ რუსი ეროვნების ადამიანების არ იმყოფებიან მარტო ამ კონგრესზე, ამ კონგრესზე არის ყველა ის ადამიანი, ვისაც შეაქვს რუსეთთან ურთიერთობის გამტკიცებისათვის რაღაც გარკვეული წვლილი. და აქედან გამომდინარე მეც და რამდენიმე ჩვენი ქართველი კოლეგაც ვიმყოფებით აქ და ამის შესახებ ამ კონგრესზე კიდე დაწვრილებით გვექნება ჩვენ გადაცემაში საუბარი. ხოლო აი დღეს ჩვენ გადაცემის სტუმართან გადავწყვიტეთ შეხვედრა, რატო ბატონი დავითი ძალიან ბევრს აკეთებს, ქართული საქმეს აკეთებს მოსკოვში და ძალიან მნიშვნელოვანი მისია აკისრია მას, ასევე ამ რუსულ-ქართული ურთიერთობის გამტკიცების საქმეში. სულ ახლახანს პრეზიდენტ პუტინის მიერ იქნა შეყვანილი ქართული დიასპორის ხელმძღვანელი ბატონი დავითი ეროვნული უმცირესობების საბჭო არის სპეციალური და აქამდე არ იყო საქართველოს წარმომადგენელი და უკვე ეს მოხდა. ეს არის არა მარტო ბატონი დავითის აღიარება, ეს არის საქართველოს აღიარებაც, იმიტომ რომ საქართველო უბრუნდება იმ პირვანდელ პოზიციებს რუსეთში, რაც აქამდე მას ჰქონდა, აღდგენა ხდება იმ დაკარგული პოზიციების. ეხლა ბატონი დავითი აქ არის და მე ეხლა კი ზოგჯერ შეიძლება ბატონ დავითს მოერიდო საუბარი თავის თავზე, მაგრამ როდესაც სანამ ბატონი დავითი მოვიდოდა ქართულ დიასპორაში, დიასპორას არც ოფისი ჰქონდა, არც რაიმე პრივილეგია ჰქონდა და დღეს ქალაქის ცენტრში უზარმაზარი მე გაოცებული დავრჩი შესანიშნავი ოფისი აქვს, კულტურული ღონისძებები ტარდება ძალიან ბევრი და მას აქვს საკმაოდ დიდი ავტორიტეტი აქ მოსკოვში და ჩვენი დიასპორის წარმომადგენლებში, რაც ნამდვილად თქვენი დამსახურება არის. მითხრა გადაცემის წინ ბევრი არ მაქო, ძალიან გთხო, იცოდა ჩემი ხასიათი, ჩემი კეთილი განწყობა მის მიმართ და მე ხარ რაც მართალია, მართალია ხა ადამიანს არც ვამატებ, არც ვაკლებ, მიყვარს სიმართლე და ჩვენ საერთოდ ქართველებს მიცვალებულები გვიყვარს. ანუ ადამიანი რომ მოკვდება, მე ვიცით იმის ხება და დიდება და სიცოცხლეში სიტყვის თქმა არ ვიცით კარგი და ამიტომ ბატონო დავით სიცოცხლეშივე თუ არ დავაფასეთ ერთმანეთს, ისე არაფერი არ გამოვა. მე პირველ რიგში მე მინდა მოგესალმოთ და მოდი დღეს ჩვენ აქ როდესაც მოსკოვში იმყოფებით და თქვენთან საუბრობთ, მინდა რომ პირველ რიგში აი ბოლო კარგი ამბი დავიწყოთ, რომელიც განხორციელდა ეს პრეზიდენტის საბჭოში რო შევიდა ქართული დიასპორა. ეს არის მართლა დიდი მნიშვნელოვანი თემა. კიდევ ერთხელ გამარჯობათ, მოგესალმებით, დიდი მადლობა მიუხედავად ხონისა ამდენი კაი სიტყვისთვის. რაც შეეხება პრეზიდენტთან არსებული ნაციონალურ საკითხებში საბჭოს, ეს შევასწორებ ცოტა, ეს არ არის უმცირესობების საბჭო, ეს არის მთლიანად ნაციონალური პოლიტიკის მატარებელი საბჭო, სადაც წარმოდგენილი არიან პრეზიდენტის გადაწყვეტილებით როგორც სახელმწიფო მოხელეები და ფედერალური მნიშვნელობის უწყებების პირველი პირები, ასევე გარკვეული საზოგადოებრივი მოღვაწეები, ლიდერები, ვინც ნაციონალურ პოლიტიკას ახორციელებენ რუსეთის ფედერაციაში. და ბუნებრივი პროცესი იყო, როდესაც ჩვენ მოვახდინეთ ქართული დიასპორის რეანიმირება ამ ბოლო წლების განმავლობაში. ძალიან დიდი სამუშაო იქნა გატარებული, არამხოლოდ მარტო ჩემგან, არამედ ყველა სათვისტომოს ხელმძღვანელი მთელი რუსეთის მასშტაბით. მაყურებლისთვის გასაგები რო იყოს, დიასპორა დღეს განისაზღვრება როგორც ნაციონალური კულტურული ავტონომიები, ეროვნული კულტურული ავტონომიები რუსეთის ფედერაციაში და არის სამი სახის ავტონომიები, ეს არის ადგილობრივი, რეგიონალური და ფედერალური. და ზუსტად ადგილობრივები და რეგიონალურები ქმნიან შემდეგ ფედერალურ ორგანიზაციას, რომელსაც მე ხელმძღვანელობ.
Тиани дасахелеба арис срулиат русетис картули эрону культурული автономия русетис федерацияши. Президентис сабчоши гацовлянеба албатто ке бунебрыви процесси иго им гаркоули самушаобебис шемдег рацлебис гамолубаши гаватарет да ратка онда ме пирадат мадлобели вар президентис добиствис президентис кундистан мадлобели вар добиствис да пола им ჩვენს პარტნიორებთან, ყველა იმ ჩვენ ხარდაჭერებთან, ყველა იმ ადამიანებთან, ვისთან ერთად ჩვენ ბოლო წლებში გავიარეთ ძალიან რთული, მაგრამ საინტერესო გზა, აღორძინების გზა, რო ვთქვათ, ქართული დიასპორის, რომელიც მთელი რუსეთის მასშტაბით ატარებს თავის საქმიანობას და შემოერთებული იყოს ფაქტიურად თითქმის ყველა დიასპორული ორგანიზაცია ქართული, რომელიც იმყოფება რუსეთის ფედერაციაში. მაგრამ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თქვა თქვენ ფაქტობრივად საბჭოში ხართ, სადაც პრეზიდენტი მართავს ამ საბჭოს, კი შეიძლება ზოგი ხტომა პრეზიდენტმა არ ჩაატაროს და მის დაქვემდებარებულში არ შეყოფა პირმა, მაგრამ უნდა უთხრა საზოგადოებას, რომ უკვე რამდენი ხანია, რაც საქართველო აღარ წარმოადგენდა ეს ომის შემდგომ, 2008 წლის ომის შემდგომ, ალბათ რა. თვალსები იყო შემდეგაც თვალსები, მაგრამ ეს ბოლო წლებია, ეს ბოლო 7-8 წელი შეიძლება არ მეყოფილს. ეხლა ჩვენ კი ვისაუბრეთ თქვენი ამ საქმიანობის შესახებ, მაგრამ აი თქო ვიცხრათ აი ამ დიასპორის საქმიანობის შესახებ, იმიტომ რომ აი ჩვენ სისტემატურად ვაშუქებთ, მაგრამ ხშირად ვერ ვაკვირდებით ხოლმე, ამიტომ აი თითქმის ყველა რეგიონში ხართ წარმოდგენილი რუსეთის, გაფართოებული ხართ და ქართული ენის კულტურული რაღაც წრეები არის შექმნილი და აი თქვენ რომ მოგვიყვეთ, მაყურებელს ძალიან დააინტერესებს. მოდი ასე ცოტა ისტორიულად გადავავლებ. რა თქმა უნდა, ქართული დიასპორა რუსეთში არის ყველაზე დიდი დიასპორა მთელ მსოფლიოში. აი საბოლოო ციფრია. და მილიონამდე ქართველი ვართ, რა თქმა უნდა, ეს ოფიციალური სტატისტიკა. შუ მილიონს ვიძახით, არ ვიზდებით, ან არ ვაგა, არც ვაგა. ივსება, აი მაგალითად ახლა რაც სავიზო რეჟიმი ცოტა შემოსუბუქდა, სტატისტიკით 180,000-მდე საქართველოს მოქალაქეა შემოსული, რაც აბალანსებს გარკვეულად. ეს მილიონს რო ვიძახი, მილიონი რეგისტრი, ანუ არა, სამწუხაროდ როდესაც ის აღწერა მოხდა, ჩვენ ჩავატარე ჩვენი კვლევა თანამემამულეებს, გამოვკითხეთ 300-მდე თანამემამულე, 300-დან 299-მა გვითხრა, რომ არ გაუვლია ეს პროცედურა და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, რაღაც 180,000-მდეა თვალსები ოფიციალური სტატისტიკა, რაც რა თქმა უნდა არ შეესაბამება. 180,000 ქართველი შეიძლება დავთვალოთ ჩვენ ქართული რესტორნების და კაფეების რაოდენობა რუსეთის ფედერაციაში. მივიღებთ მხოლოდ რესტორანის სეგმენტში მომუშავე ქართველების რაოდენობას ამ ოფიციალურ სტატისტიკაში. რა თქმა უნდა, მილიონამდე ქართველი ცხოვრობს რუსეთის ფედერაციაში. ეს არის ესენი ეთყობა რუსეთის მოქალაქეები არიან და საქართველოს რუსეთის არის რუსეთის მოქალაქეები, მხოლოდ არის საქართველოს მოქალაქეები და არის ორმაგი მოქალაქეებიც. ჩვენ ახლა ეთნიკურად ქართველებზე უფრო ძირითადად საუბარი, ყველა მოქალაქეობის რა არის საჭირო ამის. Ну, албат ეს უფრო ეს მარტო ქართული დიასპორის პრობლემა არა, ეს აბსოლუტურად ფლიან სახელმწიფო ინსტიტუტის საკითხი, რომელმაც ალბათ უნდა გაატაროს რაღაც ახალი ღონისძიებები, ახალი მეთოდები შეიმუშავონ აღწერის ჩატარება. რაც შეეხება ქართულ დიასპორას რუსეთში, ის ერთ-ერთი უძველესი დიასპორაა, როგორც ქართული დიასპორის საზოგადოება და ასევე რუსეთში ერთ-ერთი პირველი სათვისტომონა დიასპორა, რომელიც დაარსდა, ასე რომ ჩამოყალიბდა და საუკუნეების განმავლობაში ქართველები რუსეთში იკავებდნენ ყოველთვის ძალიან კარგ პოზიციებს, იყვნენ ჩართულები სახელმწიფო და საზოგადოების ცხოვრების ყველა სფეროში. ასევე აქ უნდა აღვნიშნოთ, რომ საუკუნეების განმავლობაში ქართველებს არასოდეს დაუკარგიათ საქართველოსთან კონტაქტი, ურთიერთობა, ყოველთვის იყვნენ ღრმა ფესვებთან, თავიანთ ფესვებთან დაკავშირებული და თაობებიდან თაობებმა გადაცემდნენ ქართულ ენას, ქართულ კულტურას, ქართულ ტრადიციებს და ამან განაპირობა ის, რომ დღეს რუსეთში მაცხოვრებელი ქართველები არიან სული 15-მდე ქართველები, ისინი არიან რა თქმა უნდა დღესაც ჩართული აქტიურად სახელმწიფო და საზოგადოების აბსოლუტურად ყველა სფეროში, ეს იქნება სახელმწიფო სფერო, ეს იქნება კულტურა, სპორტი, მედიცინა და ასე შემდეგ. მაგრამ რა თქმა უნდა, ძალიან მჭიდრო კავშირში ვართ დღეს ქართველები, რუსეთის ქართველები, როგორც ყოველთვის ისტორიულად საქართველოსთან. შეგვიყვარს საქართველოში ჩვენი წვლილი დახმარება, ასე რომ ვთქვათ, უპრეცედენტო ეკონომიკური ფინანსური დახმარება გაწია დიასპორამ ბოლო 20 წლის განმავლობაში საქართველოსთვის, მთელი მსოფლიოდან და რა თქმა უნდა რუსეთის ფედერაციიდანაც. ვინც დაინტერესდება, შეუძლია ინტერვიუში
მოიძიოს მონაცემები თუ რატანხებზია საუბარი, რატანხები იგზავნება სხვადასხვა ქვეყნებიდან, მათ შორის რუსეთის დიასპორიდან. მე ამიტომ დავაკნინო ან შევამციროთ იმ დიასპორების ამაგი, რომელიც სხვა ქვეყნებიდან ხორციელდება, მაგრამ რუსეთის დიასპორა ყოველთვის წლების განმავლობაში, ამ 30 წლის განმავლობაში არის პირველგზა რეიტინგებით, ეს ქართული ნაციონალური ბანკის მონაცემებით, ეროვნული ბანკის მონაცემებით. ამიტომ ქართული დიასპორა ბოლო წლებში განიცდიდა გარკვეულ უკუსლებს. ეს იყო გამოწვეული, რა თქმა უნდა, იმ პოლიტიკური გარემოებიდან, რომელიც იყო სახელმწიფოებს შორის, იმ ვაკუუმით, რომელიც შეიქმნა და იმ ნეგატიური სამწუხაროდ ყველა იმ ტრაგედიით, რაც დატრიალდა ჩვენ ზღვაურ ქვეყნებს შორის. და ქართველებმა რუსეთში ძალიან მაგრად დადგნენ, მიუხედავად ამ პოლიტიკური ცრთულებისა, არ დაკარგეს თავიანთი ადგილი რუსეთის ფედერაციაში. ერთადერთი ის იყო, რომ საბჭოთა კავშირის შემდეგ სხვადასხვა ფორმირებას გადიოდა ქართული დიასპორა ტრანსფორმაციას. მე მინდა პირველ რიგში მადლობა მოუხადო უკვე 10 წასულებსაც, მიუხედავად და ცოცხლებსაც, ვინც ოდესმე ჩართული იყო ქართული დიასპორის ხელმძღვანელობაში, გამოძიოდა თუ უცოდად გამოძიოდა თუ კარგად გამოძიოდა ყველა ეს ადამიანი, ვინც ემსახურებოდა ქართულ საქმეს და დიასპორის ხელმძღვანელის სახით. მაგრამ ბოლო წლებში ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი ცენსვლები, ჩვენ შევკარეთ ქართული დიასპორა ფედერალურ დონეზე. უკვე 2021 წლიდან მოყოლებული ყოველ წელს ტარდება ყოველი წლის მაისში 12 მაისს, რომელიც ჩვენ დავაფუძნეთ ქართული დიასპორის დღე რუსეთში. ყოველ წელს 12 მაისი ქართული დიასპორის დღეა გამოცხადებული რუსეთის ფედერაციაში და უკვე მერამდენი წელია ჩვენ 12 მაისს ვიკრიბებით მთელი რუსეთიდან ყველა ხელმძღვანელები და წარმომადგენლები ჩამოდიან მოსკოვში. ჩვენ ვატარებთ, უკვე ჩავატარეთ წელს მეოთხე ფორუმი ქართული დიასპორის რუსეთში, სადაც ჩვენ გამოვიხილავთ იმ პრობლემებს და პერსპექტივებს, რომლებიც გააჩნია ჩვენ თანამამამულე რუსეთის ფედერაციაში. დიასპორების ხელმძღვანელების სახით ჩვენ ვღებულობთ რუსეთში მაცხოვრებელი ქართველების ხმას, ისინი წარმოადგენენ იმ ქალაქების და რეგიონების ხმას, რომლებსაც, სადაც ისინი ხელმძღვანელობენ დიასპორებს, და ჩვენ ორი დღის მუშაობის შემდეგ ვიღებთ რეზოლუცია, სადაც წერთ იმ პუნქტებს და იმ საკითხებს, რომელიც აწუხებს ჩვენ თანამამულებს როგორც რუსეთის ფედერაციაში, ასევე საქართველოს მიმართებით. და ჩვენ ამ რეზოლუციას შემდეგ ვიცავთ საქართველოს სტავრობასა და რუსეთის სტავრობებში, ადმინისტრაციებში და კანონის ფარგლებში ლობირებას უწევთ ამ რეზოლუციის პუნქტების რეალიზებას. და მინდა აღნიშნო, რომ ყველა რეზოლუცია ამ წლების განმავლობაში, რომლებიც იყო მიღებული ღვთისმსახურებით და ჩვენი პარტნიორების წყალობით, ჩვენი მუშაობის შედეგით, ფაქტურად ყველა პუნქტი, თითო ერთი ორი პუნქტის გარდა, ყველა რეალიზებულია. წლევანდელი რეზოლუცია, რომელიც მიღებული იყო, იქედანაც უკვე რამოდენიმე პუნქტის რეზოლუცია მოხდა, ცალკე თემანში შემდგომში დაშლა. და რა თქმა უნდა, აქვე უნდა ვთქვა, რომ ქართული დიასპორა და სხვა დიასპორები და ქართული დიასპორაც, მიუხედავად იმ პოლიტიკური ურთიერთობებისა, რომელიც იყო ჩამოყალიბებული სამწუხაროდ ამ ბოლო ათწლეულების განმავლობაში, მიუხედავად ამისა, ქართულ დიასპორას აქვს ყველა შესაძლებლობა დღეს რუსეთის ფედერაციაში ქართული იდენტობის შენარჩუნების, ქართული ენის შენარჩუნების, ქართული ტრადიციების შენარჩუნების, ქართული საქმის კეთების, ბავშვებში, მოზარდებში, ახალგაზრდებში ქართული სულის კეთების გაღვივების, რითაც ჩვენ საქართველოს უზრდით ფაქტიურად ნახტ ქართველებს, რომლებიც ბევრი მერე ბრუნდებიან საქართველოში. ძალიან ბევრი გვაქვს ეს პრაქტიკა, როდესაც რუსეთში დაბადებული გაძლიერება, როდესაც საქართველოს ბიუჯეტს ერთი კაპიკი არ დაუხარჯიან ბავშვების და ახალგაზრდების აღზრდაში, ანუ აქ დადიოდნენ სკოლებში, აქ დაამთავრეს უნივერსიტეტები, აქ ჩამოყალიბდნენ კარგ სპეციალისტებად, კარგ ქართველებად, კარგ ადამიანებად. თქვენ მოგეხსენებათ და ემიგრანტები მიმხვდებიან, თუ რა არის, როდესაც ემიგრაციაში, როდესაც შორს ხალხს საქართველოსგან, თუ როგორი იზრდება პატრიოტიზმი და საქართველოსადმი განსაკუთრებული სიყვარული, და ამ სიყვარულით სავსე ქართული ტრადიციებით გაზრდილ ახალგაზრდებს ხშირად ვაგზავნებთ საქართველოს ბრუნდებიან, ისინი იწყებენ ან ბიზნეს სექტორში, ან სახელმწიფო სექტორში დასაქმებას, რა თქმა უნდა, თუ ისინი უკვე არიან საქართველოს მოქალაქეები, რაც კიდევ ცალკე თემაა. და ქართული დიასპორა დღეს შემიძლია თქვა ამაყად და ამტკიცეთ, რომ ქართული დიასპორების ხელმძღვანელების გაერთიანების საფუძველზე არის დღეს, აღმავლობის გზაზე არის ერთ-ერთი მისათითებელი დიასპორული გაერთიანება ფედერალური დონის სხვა დიასპორებთან და მისაბაძი დიასპორა. და ძალიან ბევრი დიასპორა დღეს ქართული დიასპორისგან იღებს მაგალითს, თუ როგორ უნდა განავითაროს სტრუქტურული განვითარება, საზოგადოება, სამუშაობა და ასე შემდეგ. და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ წინ კიდევ უფრო მეტი
ამოცანები გვაქვს დასახული არჩევნებით იმ მიღწევებს რომლებიც გვაქვს და არის ბევრი პრობლემა და საკითხები რომელსაც ჭირდება მოგვარება და რა თქმა უნდა ძირითადი ყველა ძირითადი საკითხი დიასპორული ცხოვრება დიასპორული ცხოვრება არის ის სამსახურო შენ ხალხ სამსახურო იდენტობის შენარჩუნებას ბავშვების სწორად აღზრდას ახალგაზრდების აღზრდას და ურთიერთ დახმარებას როცა დიასპორა უნდა იდგეს ერთად ეხლა საზოგადოებრივად გაიწვენ ახსე შეიცვალა დამოკიდებული ეხა პირადად მე სადაც ვიმყოფები ხა უამრავ რუსულ კალებში ვარ ნამყოფი ბოლო პერიოდში რავი სტავროპოლში, კისლოვში, ჟელეზნაურში, იაროსლავში, მოსკოვში და ყველგან არის აი ქართველების მიმართ დიდი პატივისცემა და მოწიწება და ეს ალბათ არის გარკვეულწილად ამ დიასპორების მუშაობის დამსახურებაც არ კი რა თქმა უნდა პოლიტიკამაც მოიტანა იმიტომ რომ საქართველოსში რო ანტირუსული განწყობები იყოს, ვერაფერი დიასპორა ვერ უშველდა, იმიტომ რომ როდესაც ხა შენ ხარ რუსი ეროვნების ადამიანი და შენი ქვეყანა, შენ გებძვის ქვეყანა, რომლის წარმომადგენლები ჩვენთან ცხოვრობენ, რაღაცნაირად ეს აისახოს პოვს, მაგრამ ფაქტია, რომ პოლიტიკაც დაბალანსებული არის, შეიცვალა ჩვენი ქვეყნის პოლიტიკა, კი გვაქვს პრობლემები იგივე ამ ოკუპაციასთან დაკავშირებით, მაგრამ მე მგონი რომ მართლაც დღეს ქართველი უკვე იბრუნებს პირვანდელ პოზიციებს რუსეთში. ესეთ რა პირველ რიგში ბატონ ნიკოლოს ყველაფერი დამოკიდებულია ჩვენზე. პოზიციებიც, ჩვენი ყოფაც, ჩვენი სამშობლოს ხვალინდელი დღეც, დევანდელი დღეც და რა თქმა უნდა ემიგრაციაში მცხოვრები თანამემამულეების ყველაფერი დამოკიდებულია ჩვენზე. მე მინდა ვთქვა რომ აი თქვენ თქვით რომ ალბათ ეხლა რაღაც პოლიტიკური კურსის შეცვლას დაკავშირებით რაღაც არა, მე მინდა ვთქვა რომ ქართველები რუსეთში არასოდეს არ დაჩაგრულან, იყო რა თქმა უნდა 2006 წელი ძალიან ცუდი მომენტი პოლიტიკური მოტივებით გამომდინარე, რა თქმა უნდა. ქართველებს ფაქტიურად არასოდეს არ უგმნათ შევიწროება, იყო რა თქმა უნდა სავიზო რეჟიმთან და 2006-თან დაკავშირებული პრობლემები, რაც წყალობით მალევე გადაილახა მაშინ და წლების განმავლობაში ქართველები როგორც საკუთარ სახლში ცხოვრობენ რუსეთის ფედერაციაში და ახორციელებენ როგორც უკვე აღნიშნე თავიანთ საქმიანობას ყველა სფეროში. მე მინდა აი თქვენ ახსენეთ დამსახურება, ხო? მე პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ საზოგადოებისთვის ფაქტიურად უცნობია თუ ვისი დამსახურებით ხდებოდა წლების განმავლობაში ქართული საქმის კეთება და ქართველობის შენარჩუნება რუსეთის ფედერაციაში სამწუხაროდ არც ერთი ტელევიზია და არც სახელმწიფო და არც მესამე სექტორის წარმომადგენლები ამაზე არ საუბრობენ არასოდეს. მე მერწმუნეთ რომ ფუნდამენტალურად ფესვებში ვიცი ნებისმიერი ქართული საქმე რაც განხორციელებულა ამ წლების განმავლობაში რუსეთის ფედერაციაში და მინდა აღვნიშნო რომ ყველაზე დაუფასებელი შრომა ყველაზე დიდი საქმე ქართულ რომელიც უკეთებიათ რუსეთის ფედერაციაში ეს პირველ რიგში არიან ქართული სათვისტომოების, ქართული დიასპორების ხელმძღვანელები რეგიონებში, რომლებმაც თავიანთ ზურგზე ატარეს ენთუზიაზმი და თავიანთ სამშობლოს სიყვარულით ატარეს დიასპორული ცხოვრება, რომლებმაც არ მიატოვეს ეს საქმე, იმედი არ გაიცრუეს, რომ ადრე თუ გვიან ვიღაც ამას ყურადღებას მიაქცევდა და დღემდე ისინი ამდენი წლის განმავლობაში ახორციელებენ ამ საქმიანობას და პირველ რიგში უღრმესი მადლობა მათ და ეს ამათი ძალიან დიდი დამსახურება, ასევე არ შემიძლია არ აღნიშნო პედაგოგების, ქორეოგრაფების, მასწავლებლების დამსახურება, ვინც ნამდვილად ლაპარაკი და ლოზუნგებით კი არა, ეს საქმით მოახდინა ქართული სულისკვეთების შენარჩუნება ახალთაობებში, ქართული საქმის კეთება, ქართული კულტურის შენარჩუნება და პოპულარიზაცია და ბავშვებში და ახალგაზრდებში ქართული სულის შთაბერვა. ასე რომ ვთქვათ, ეს არის პირველ რიგში ამ ადამიანების დამსახურება, რა თქმა უნდა, ჩვენ ბევრი წარმატებული რუსეთის ფედერაციაში ქართველი რუსეთის საზოგადოება კარგად ისმო, რა თქმა უნდა, ჩვენ გვიხარია ყველა წარმატებული ქართველი, ყველა ქართველის წარმატება ჩვენ პირად წარმატებად მიგვაჩნია, თუმცა მე მინდა ვთქვა, რომ ქართული საქმის კეთება მაინც პირველ რიგში დამსახურება არის დიასპორების ხელმძღვანელების და იმ პედაგოგების და იმ ქორეოგრაფების და იმ ადამიანების, ვინც ჩართული იყვნენ ადამიანთა მუშაობაში. მე ახლა პირადად დიასპორის ხელმძღვანელ სამწუხაროდ არ ვიცნობ, მაგრამ აი ჩემთვის, ну, რა თქმა უნდა, შეხების მუშაობენ, მე ჩემთვის არის აღმოჩენა ის, რომ აი ხა მე სტავროპოლში კონფერენციაზე რო ვიყავი გიორგიევსკის ტრაქტატთან დაკავშირებით, იკავიცანი კისლოვოდსკის საცვისტომოს ხელმძღვანელი ივერიის ბატონი პეტრე ლობჟანიძე, რომელიც აი მუხ ჩაუდრეკელად მუშაობს და
უამრავი ღონისძიებებს ატარებს, ხა თბილისობა გაიმართა და აი გამიხარდა, რომ სტავროპოლის ადმინისტრაციის ხელმძღვანელობა იყო, კისლაუცკის მერი იყო და ეს რო აი ქართველებმა ეხა რაც გააკეთესო ღონისძიება, ეგეთიო არავის არ გაუკეთებია და ეს პრემიერნად დავით ვისტუპლენი გრუზინავი დაკნად ათმიჩად შედ პრაზდიკი. ანუ ფაქტობრივად სამაგალითოთ არის ქცეული ის და ეხა კიდე რაღაც ტურნირი ჩატარდა კიდე მაშინ რა ქვია გავაშელის სახელობის გავაშელის იქ ეკლესია შენდება თქვენი დამსახურებაც არის ამ დიდი რაღაც წმინდა ნინოს ეკლესიის მშენებლობაში და მოკლედ ძალიან ბევრი რამე კეთდება და მე პირადად აი მზათვარ რომ ყველა სათვისტომოს ეხა მე ხშირად ამ კისლაუცკის იმას იმიტვარვაშ უკეთ რომ პეტრეს თან გარკვეულწილად აი ესეთი დამოკიდებულება მაქვს ყველას ჩვენ დაუწყობთ ეს იმიტომ რომ მე მინდა რომ ყველა სათვისტომოს ხელმძღვანელის აი ეს მუხჩაუდრეკელი საქმიანობა ცნობილი იყოს როგორც რუსეთში ასევე საქართველოში დიდ მადლობას მოგახსენებ ბატონ ნიკოლას ამეთო დიახ, ნამდვილად ისინი არიან თანამედროვე გმირები, თანამედროვე საქართველოს ისტორიის გმირები, რათა რამე თუ აი ის იმათმა შეანარჩუნებინეს ჩვენს ბავშვებს და ახალგაზრდებს საქართველოს და რაც შეეხება კისლოვოს და საერთოდ სხვა ქალაქებს რეგიონებში, კისლოვოს ყოველს გამორჩეულდა ერთ-ერთი დიდი დიასპორა პატარა ქალაქში, 100,000-იან ქალაქში 3,500 ქართველი ცხოვრობს, ძირითადად რაჭველები, ზემოღების წარმომადგენლები, ლობჯანიძეები, ძირითადად პოზიციაში რომ გადაიხდინეთ ეს გადაცემა რომ გადიოდა ისლაუში ხოვეყავ თბილისში და ვარ გადაცემაში და ბიჭო ხედავ ტელეფონზე მირეკავს ალექსანდრე ჩიუაძე საბჭოთა კავშირის ნაკრების კაპიტანი და ლეგენდარული თბილისის დინამოს კაპიტანი და რა ვიცი მე საქართველოს ნაკრების მწვრთნელი და ეხლა ვერ უპასუხე პირდაპირში ვიყავი როგორ უპასუხე და რო გამოვედი მეო მინდოდაო მეთქვაო შენ რო გეხსენებინაო რომ მეწო იქო კისლაუში დავიბადეო და გავიზარდეო და იქო უნდოდა თუ ჩემი სახელობის ქუჩის დარქმევა კისლაუში მაგრამ მე ეს ომი რო დაიწყო 2008 წელს ორმერი დავიწყე ანუ წერო თქვი ღებიდან ისიც იქიდან იყო და ოდა აი არ ვიცი ძალიან ბევრი რამე უკვე ძალიან ბევრი ძირითადად ღებელები არიან 80% ლობჯანიძეები, მე გავაშელები, გავაშელიშვილები, ნატყოშვილები არიან რამოდენიმე ოჯახი, გოგრიჭიანები, აი პეტრემდე იყო აზგარდაცვლილი ბატონიშ მაგი გოგრიჭიანი, ძალიან დიდი რეპუტაციის მქონე პიროვნება არა მხოლოდ იმ რეგიონში და აი მე მინდა გითხრათ რა თქვა ახსენეთ რომ აი თავობის წარმომადგენლები იყვნენ ჩამოსულები. აი ასია ყოველთვის ჯერ ერთი ქართული კულტურა გამოირჩევა და ამ ქართული კულტურის დემონსტრება რა თქმა უნდა რუსეთის ქალაქებში ძალიან უყვართ და ძალიან დიდ პატივსაცემად და ძალიან დიდი მხარდაჭერით და პოპულარობით სარგებლობს. და აი მაგალითად ახლა რამოდენიმე დღეს ვიყავით იაროსლავში ძალიან დიდი ღონისძიება ჩასული, დიდი დელეგაცია ჩავიდა სკაცამდე. იქაც გუბერნატორის პირველი მოადგილე, ქალაქის მერის პირველი მოადგილე და აი ასე ხდება ხოლმე რომ ეს ქართულ ღონისძიებებზე რა თქმა უნდა იმ ქართველებისა და სხვა ეროვნების წარმომადგენლების გარდა თუმრად მოდიან სახელმწიფო წარმომადგენლები და მე მოხარული როცა კი თვითონ ქალაქის დიდია ეხა კისლოვთან განსხვავებით კისლოვსკი 100,000-იან ქალაქია, იაროსლავი მილიონიანი ქალაქია. ეს ყველაზე უფრო გამიგვირდა ბოლოს იქაც სამპატიშეს ქართველებმა და ისე იგი თუ ნახეთ თქვენ ესეთი ქსელი არის რესტორნების მაქს მამუკა დიახ და ესე იგი აი ქეუნებით თბილისში ეხა რესტორნები აი სხვათაშორის კოსტრომის ხელმძღვანელია ლევან თოდაძე ბატონ ლევანი დიასპორის ერთ-ერთი ორგანიზატორი იყო მაგ მამუკა რესტორნის. ხო და გავიჟდი, ეგეთი აი მე ხალხო გეუნები თქვენ რა. აი იაროსლავი არის მოსკოვთან რაღაც 80 კილომეტრია მე მგონი, ხო რაღაცა მაგდენი არის. რა ბევრი ახლოს არის. Ну რაღაცა 2 საათში ჩაყოლი მოსკოვიდან. ხო 3 საათს. Ну 2-3 საათი, ხო და ეგეთი მომსახო, კი რუსების არის ფლობელობაში მე მგონი მაგ მამუკაში, მაგრამ ეგეთი გემრიელი საკვები, ეგეთი მომსახურება ევროპული და თან მაგათ კიდე სხვაგანაც აქვს ექსელი და ქართული მას უწევენ იქ ქართული სიმღერები მარტო საჭმელით არ არის ხო ქართული ქართული სიმღერა, ქართული ორნამენტები, ქართული აი რო შეხო საქართველოა რა. და უბრალოდ ის ერთი მხრივ კარგია ეგ რო მაგრამ უბრალოდ გული მწდება რო ქართველებს არ შეგვიძლია რომ გავაკეთოთ ეგეთი რა. მარტო მე უშემა უნდა გააკეთო. აქვს კი მაგრამ აი მე მამუკასნაირი რესტორანი რომ მოგითხრა. ეგეთი ბევრგან ყოფილა
იგიცი რამე არც არ მინახი აი ესეთი ყველა დახვეწილი თან მომსახურება ხო დღეს ვამბობდი ჩვენ გვიან ვიდრე არაზოს მე ვფიქრობ ყველაფერი წინ და ბატონო ნიკოლოზ ხო და ის იმაზე რომ ვამბობდით ახლა კიდევ აი ბოდიში იმ კისლავოსკში აი თქვენ სწორად აღნიშნეთ აი კისლავოსკში პირველად აღნიშნა თბილისი როგორ ახლა ქართველები იყვნენ უფრო მეტნიც იყვნენ მაგრაც იყვნენ მაგრამ ну აი არ იყო არ დადგას აი ამ კაცმა პეტრე ლობჟანიძემ ადგა და გამოიჩინა ინიციატივა და მე მგონი რომ ბევრმა ესე უნდა ინიციატივები გამოიჩინოს და დაიწყოს რა თქმა უნდა ყველა სათვისტომო ვითარდება ავტონომიურად და რა თქმა უნდა ხელმძღვანელზე დამოკიდებული ეს აქტივობა რომელიც არის ყველა რეგიონი განსხვავდება თავის დატვირთვით თავისი მენტალობით თავისი ნიუანსებით და გამოირჩევა სხვადასხვა მიმართულების აქტივობებით. ზოგან ფესტივალები უფრო მეტი ტარდება, ზოგან უფრო მეტი საგამართლო საქმე ხდება, ზოგან ეკლესია შენდება, ზოგან კიდე რაღაც კეთდება, ხო? ანუ არა ეს სტანდარტული მუშაობა, იმიტომ რომ დიასპორის სამინისტროები არიან, რაღაც ერთი პროტოკოლით იმუშაონ, ამიტომ ყველა დიასპორა ხო მაგალითად თქვენ იმედია გაიცნოთ, მაგალითად კარელიაში რესპუბლიკაში, პეტროზავოლში, უძლიერესი დიასპორა უკვე ხარბატონ ნაზიბროლაჩი ჩვენს ხელმძღვანელობი, ყაზანში უნიკალური დიასპორა უკვე ხალბატონი მაია ხუნაშვილის თამადობით ეკატერინბურგში ბატონი ნიკო კუბაიძე უნიკალური ქართული 98 წლიდან ქართულსათვის თომოს ხელმძღვანელობს ლოგოგრაჩი ბატონი სოსო გუგსაძე ტვერში ბატონი ოთარაბულაძე უნიკალური ადამიანები კოლორიტები იმ ქალაქების რეგიონების ნამდვილი ვაშკაცები ქართველები პატრიცემული ქართველები ასტრახანში ბატონი გიზო, აი ძალიან ბევრი ახლა ვერ ჩამოვთვლით 55 კაცი ჩამოვთვლით ზა სტავროპოლში არის კიდევ ხო სტავროპოლში არის ვახტანგი ჯორბენაძე და ბევრი ბევრი კიდევ ხო ან კარგი ფოლკლორული ანსამბლები და აი ზუსტად მასია ახლა მაგალითად სტავროპოლში კონცერტი არ გამართება მის ანსამბლს აი მაგალითად ზუსტად იგივე სიტუაცია იმაშიც რა ქვია ვოლგოგრადშიც ხო რომ თან დიასპორის ხელმძღვანელია ბატონის სოსო თან დამსახურებული ქორეოგრაფი დამსახურებული პედაგოგი რუსეთისა და საქართველოსი ეხა ავირჩიეთ რუსეთში ქართული ქორეოგრაფების კავშირის ხელმძღვანელა რომელიც ჩვენ დავაარსეთ და არის რა თქმა უნდა უდიდესი საქმეკეთება რაც არასოდეს არ იყო ყურადღების ცენტრში და არ მიუღწევია ყურადღება სამწუხაროდ საქართველოსში მედიას სხვა ინტერესები აქვს ქართული საქმის კეთება ნაკლებად პოპულარულია ეს ესმიან თავს მე ხომ ესმიან და მესხიან და თქვენ არ გაკლებება აი თქვენ რო თვითონ ეხლა მე ბოდიში და არი ფიქრობთ რომ ახლა პეტრე ლობჟანიძე მარტო იყო ორიენტირებული მე ვინც კი აი რაღაცა მაწნობს თავის სიტუაციას იმ სიტუაციაზე ვაკეთებ ფოკუსირებ მე ხა სიამოვნებით ყაზანში ჩავალ იქ კასტრამაშიც და ვოლგოგრადშიც მე პრობლემა არ მაქვს ოღონდ რამე კარგი გაკეთდეს ყველგან გავაშუქე ან ყველაფერს რატო ვაკეთებ ამას იცით მე მართლა ახლა ბოდიში და მარტო გართობისთვის და ჯერ გართობისთვის ამცალია სადაც მივდივარ ახლა მოსკოვში ვარ ორ დღე კონფერენციაზე ვარ მოსკოვში ვერც გავედი სარამე დამეთვალიერებინა უბრალოდ რა მინდა იცი რომ აი ხშირად არის ხოლმე ესეთი ლაპარაკი რომ აი ეს რუსეთი ცუდია რაღაცა ის ყველაზე პრესტიჟულად ითვლება ამერიკაში ტრაილერის მსხვერპლი და რუსეთში ქართველები ზოგი მართლა ტრაილერი მე პროფესიას კი არ ვაკრინებ კაცო ტრაილერის მსხვერპლობაც საპატიო მაგრამ რუსეთში ქართველები, ტრაილერის ძღოლებიც არიან რა თქმა უნდა, მაგრამ არიან ბიზნესმენები, ექიმები, პროფესორები და აი ეს מחარებს და რო ლაპარაკსაც ლაპარაკობენ, როგორი დაფასებულია რუსეთში ქართველები, აი მაგას უნდა ხაზი გავუსვა, იმიტომ რომ სხვა პიარი მიდის ჩვენთან ამ ყველაფერს. აი რა შეეხება დიასპორის ცხოვრებას, კიდევ ერთხელ ვიტყვი ბატონ ნიკოლოზ. აი შეგიძლიათ წამოვზანდეთ ლარსიდან, ვლადიკავკაზში შემოხვიდეთ, პირველი დიასპორა იქ შეხვდებათ. იქვე ინგუშეთის დიასპორა შექმნა ქართული. მერე ნალჩიკში ბატონი დავით ყავლაშვილი უნიკალური კაცი, დიდი დიასპორა, ძალიან დიდი დიასპორა. აი იყო ჩამოსული ფილოსოფიის ხელოსნობის დიასპორა. გიორგიევსკის დიასპორა. აქე წამოხვევით რასუნადანუში ბატონი დიმიტრი გვაზავა და ძალიან დიდი წრე და იქაც მინდა ინოს ტაძარი აშენდა სხვათაშორის. როსტოვში, რასუნადანუში. კი, კი, უძლიერესი დიასპორა. იქ უძლიერესი დიასპორა, ვორონეჟის დიასპორა, ტულის დიასპორა და რომ წავყვეთ ახლა ნოვი ურენგუეში მივდივართ, დედამიწის ბოლოა, ასე რომ ვთქვათ, სადაც ხალხთან ხათ მოტაბოდაზე ახალი, ხო, ახალი დიასპორა ორი წელი ჩამოყალიბებული ქართველი. შვენიერი, ახლა ბევრი არა, მაგრამ რამოდენიმე ასეული ქართველი ცხოვრობს და იქაც კი მივდივართ, რომ ახლა 70 კაცი ჩაუყავს. ხო ჩავატაროთ ქართული დიასპორული ღონისძიებები
და ამაღლოთ ქართულთა ურთიერთობა და განწყობა და ქართული საქმე და სხვა ერებთან ეროვნებებთან ერთად მოვიფეროთ ერთმანეთს. თქვენ მოკლედ ბატონო დავით ძალიან დიდად პატრიოტულ საქმეს აკეთებთ, რომ ფაქტობრივად გააერთიანეთ ქართველები. იმიტომ რომ ჩვენ კარგად ვიცით, როგორ დასერილი, დაგლეჯილი, როგორ დაქუცმაცებულია ქართველობა საქართველოში, ეხაც აი პოლიტიკური ნიშნით საქართველოში არის ორად დაყოფილი და სამად დაყოფილი ხალხი და ყოველთვის აი რაღაცა და დღეს მე არ ვიცი ეს გაერთიანება რომელიც მოხდა ეს არის მართლა ეხა კითხვით რომ არ მაქრო და არ სიამოვნებს ეს დიდად ხება მაგრამ ფაქტი ხო უნდა აღნიშნოთ რაც არის ეხა ხო არ დავმალავთ ამას არა რომ დღეს ქართველობა ერთმანეთს იცნობს რომელიც არ იცნობს მე პირადად თქვენ სიყავით იმ დღეს აღდგომას რო ვიყავი ჩამოსული და როგორი ერთიანი ვნახე ეს დიასპორა გასულ აი ბოლო აღდგომას ვიყავი რუსეთში შევხი ტაძარში ცენტრალურ ტაძარში და ნახე ერთიანი ქართველობა რაც აი მართლა ამისთვის ღირსი არის და ეს უნდა გამოიყოს მე შემიძლია ვთქვა რომ კიდღეს მართლა აღორძინებულია დიასპორული ორგანიზაციები და როგორც უკვე აღნიშნე გაერთიანებული მაგრამ მე ერთად აღებული, ცალკე აღებული დავიცხოთ ამას ვერ გავაკეთებდი, რომ არ ყოფილიყო ქართველების მოწყურებული სურვილი გაერთიანების. როგორც დიასპორული ორგანიზაციების და მათი ხელმძღვანელების სურვილი და მათი დამსახურება ამ საქმეში, ასევე რიგით ქართველების რუსეთში მოწყურებული ადამიანების სურვილი ქართული საქმის კეთების ერთობით, გაერთიანების ურთიერთობის ეგ მოწყურებული სურვილი ხაზგავოსმა ეს იყო მოწყურებული სურვილი ქართველების და უბრალოდ ჩვენ ერთ-ერთი ალბათ ძირითადი ის რომ აი როგორ მოვახერხეთ ეს გაერთიანება არის ის რომ ჩვენ არ ვართ პოლიტიზირებულები ანუ ჩვენ როგორც კი გადავალთ პოლიტიკაში რა თქმა უნდა ეს გაერთიანება დაიშლება იმიტომ რომ ყველას აქვს თავის პოლიტიკური შეხედულება ჩვენ მიუხედავად პოლიტიკური შეხედულებისა, როგორი პოლიტიკური შეხედულებაც არ უნდა ქონდეს ადამიანს, ჩვენ გვაქვს იმ ადამიანთან ურთიერთობა და ვამბობთ, რომ ჩვენ პოლიტიკამ არ უნდა დაგვშალოს, ჩვენ პოლიტიკამ არ უნდა დაგვანგრიოს, თუ ჩვენ გვინდა ვიყოთ მართლაც განვითარებულები, მართლაც ისეთები, როგორიც ჩვენი წინაპრები იყვნენ, საიდან ჩვენ მოვდივართ, ასე ვთქვათ, იმ ადამიანების შთამომავლები, რომლებსაც თავიანთი პარლამენტი, აკადემია და განათლება და მეცნიერება ძალიან დიდი დროიდან საუკუნეების განმავლობაში მოგვძებს. შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენ უნდა გვქონდეს იმის კულტურაც, რომ მიუხედავად სხვადასხვა შეხედულებისა, ჩვენ შევძლოთ ერთად საქმის კეთება საქართველოსა და ქართული ხალხის ინტერესებში. აი ეგ დღეს ალბათ სამწუხაროა ჩვენთვის ძალიან ქართველებისთვის, რუსეთში მოწყობილი ქართველებისთვის, რასაც ვხედავ ჩვენ საქართველოში რო სხვადასხვა პოლიტიკური შეხედულება ხდება იმ ბრძოლის საგანი და მიზეზი, რაც ფაქტიურად საქართველოს ავნებს და მიყავს რაღაც უბსკულისკენ და ვნებს ქართულ ხალხს და არის ქართული ხალხის წინააღმდეგ გამართული. არა აქ ამას მნიშვნელობა რომელი მხარე იქნება და რომელი პოლიტიკური მხედველობის ძალები იქნებიან, საერთოდ ქართული პოლიტიკური სპექტრი დღეს შეგვიძლია ვთქვათ, რომ არის მობილიზებული საქართველოს ძინააღმდეგ და ქართული ხალხის ინტერესების ძინააღმდეგ. აი მე კეთილი შურს, აი მაგალითად რო ვეფაქ სხვადასხვა დიასპორებს, აი სომხებს ერთმანეთში გვერდჩიდგანან, აზერებს გვერდჩიდგანან, აი არ ვიცი აქ როგორ არის რუსეთში, მაგრამ ну ახაც კი ვიცი პრინციპში, აი ცოტათის მეტი გვერდჩიდგომაც რო იყოს, კარგი იქნება, იმიტომ რომ რაღაცა ქართული ხასიათი ზოგჯერ ა ვლინდება რაღაცეებში ხო ხდებით აი რაღაცა ამპარტავნება რაღაცა ჩვენ მოთფინებით ვეკიდებით მაგ საკითხებს ეგეს კიდე ერთ-ერთი შემადგენელია ამ გაერთიანების მიზეზის ამ წარმატებების და გაერთიანების მიზეზის ჩვენი სენი არის რამ თუ ჩვენ როდესაც ვამჩნევთ ამ სენის წარმომადგენელს და ამბიციურ პიროვნებებს რა თქმა უნდა ჩვენ მიუხედავად იმისა რომ კიდევ გვერდოდეს ვიმეგუებიდან ამ ოკნიდან რა თქმა უნდა ჩვენ არასოდეს ყოველთვის ვცდილობთ მაქსიმალურად შევეცადოთ მოთხოვნა გამოვიჩინოთ და არ გადავდგოთ მაქსიმალურად არანაირი დაბიჯი და არ ვიმოქმედოთ მიუხედავად იმისა რომ ყველა ინსტრუმენტი შეგა ხელ ხონდეს ამისათვის რამე თუ ჩვენ ბოლომდე საქმეთვა ჩვენო ჩვენ ფაქტიურად თქვენ იცით რომ ნიკოლოზ მომე ძალიან იშვიათად ვიძლევი რაღაცა ინტერვიუს რუსულ მედიაში ძალიან აკლებავ ჩავარ და ჩვენ მომართული ვართ უფრო საქმის კეთებაზე ჩვენ ვართ მომართული იმაზე რომ ვიმუშაო და ის ხვრელები ამოვაბსოთ რომელიც გაჩნდა ამდენი წლის განმავლობაში ის შავი საქმე გავაკეთოთ ასე რომ ვთქვათ რასაც შრომა ქვია რასაც ვირული მუშაობა ქვია რასაც
24 საათიან რეჟიმში მუშაობა ქვია, არ ვილაპარაკოთ, არ ვიყოთ პოლიტიზირებულები, თუმცა ჩვენ ვიცით, რომ პოლიტიკა არის ეკონომიკური, სოციალური, ჰუმანიტარული მიმართულების შემადგენლობა ერთად აღებული და ამ სამი მიმართულებით მიდის დიასპორის განვითარება, რომელიც ქმნის პოლიტიკოსებისათვის გარკვეულ ახალ ფუნდამენტს. ეხლა მე ვიცი, რომ ძალიან ნაყოფიერად დაიწყო მუშაობა ახალმა ელჩმაც, ელჩის მომავალებს შემსრულებელ, რომ ელჩი მაინც ცოტა სხვა, იმიტომ რომ ჩვენ ახლა დიპლომატიური ურთიერთობები არ აგვაქვს იურიდიულად ელჩის მომავალებს შემსრულებელ, ესე იწოდება, ხო? Ну, ელჩის რანგში, ელჩის რანგში ქართული ინტერესების სექციის ხელმძღვანელი შვეიცარიის საელჩოსთან არსებული ბატონი მამუკა მერკვილაძე. მამუკა მერკვილაძე ძალიან ბევრი რამ გააკეთა, მიხედვით რომ რამდენიმე თვე არა შეუძლია საქმიანობა, ძალიან მე ძალიან გამიხარდა, რომ აი ადგომას ეკლესიაში რო ვიყავით, თქვენთან ერთად მამუკაც იყო და ქართველებთან ერთად და რაღაც რაღაცები სასიკეთოდ წავიდა. მინდა აღნიშნო, რომ ქართული საკონსულოს და საელჩოს, ასე ვთქვათ, მაინც საელჩოს ამ სექციის, მანამდე საელჩოს, შემდეგ სექციის მუშაობა იყო ერთ-ერთი დიდი პრობლემა ქართველებისთვის რუსეთში. ადრე კორუმპირებული, შემდეგ შეცვალეს ეს კორუფციასთან ბრძოლა, რაღაცა ნაყოფი გამოიღო და შემოვიდა ახალი სისტემები, თანამედროვე სისტემები ჩაწერის, მაგალითად რიგებში და შემდეგ რაღაც ახალი პრობლემები მოიტანა. ეს პრობლემები დაკავშირდა იმასთან, რომ თანამშრომლების არ ყოფნიდათ, არ ყოფნიდათ კიდე რაღაც სხვა რესურსები და ძალიან რთული იყო რიგების შემცირება და რიგები, მინდა გითხრათ, რომ სამ თვემდეც კი გადიოდა რიგები, წარმოიდგინეთ, რომ ადამიანს ერთ კვირაში ან ხვალ უნდა რაღაც საბუთს ან საკონსულოში მისვლა, რაღაც გარკვევა და მიღება, ამას ვერ ახერხებდა რამე თვის განმავლობაში. ეს იყო ძალიან რთული საკითხი და მე როგორც უკვე აღნიშნე ადრე, ჩვენ ვმუშაობთ, ჩვენ ვართ ყოველდღიურ კომუნიკაციაში თანამემამულეებთან, ანუ ჩვენ არ ვიგონებთ არაფერი პრობლემებს, რა პრობლემებზე ჩვენ საუბრობთ, რომ აი ეს პრობლემები აწუხებს თანამემამულეს, ესე იგი ჩვენ ვიცით 100%-ით, რომ ეს პრობლემები აწუხებს ხალხს არა მხოლოდ მოსკოვში, არამედ რეგიონებში. ეხლა მაგალითად ხშირად გაკვირვებიათ ხოლმე ზოგიერთ ჩვენს თანამემამულეებს, ჩემთან საუბარში, პირად საუბარში უთხრიათ, რომ აი რო ითხოვო ამას რაღაც კონკრეტულზე, ანუ ეხა გავამახვილი ყურადღება, რა პრობლემაო, ეგო პრობლემა არაო და რატო ითხოვო ამის მოგვარებასო? ანუ რატო აწუხებ თავრობას მაგალითად, ან რაღაც გარკვეულებს? ხშირად მითხრია მათთვის, რომ თქვენ ისეთი ადმინისტრაციული რესურსები და ფინანსური რესურსები გაგაჩნია, რომ თქვენთვის ეგ პრობლემები არც არსებობს და რომ არსებობდეს, თქვენ იმას ძალიან ირულად აგუარებთ. პრობლემები აქვს იმ ადამიანებს, ვისაც არ გააჩნიათ დიდი ადმინისტრაციული რესურსი, ყველა არიშნობს ელჩს, ყველა არიშნობს კონსულს, ყველა არიშნობს ვიღაცა თანამდებობის პირსა ძალიან წარმატებულ კაცს, ვისაც შეუძლია ტელეფონი აიღოს და ორიგოდ ჩაწეროს და მოუგოროს რაღაცა პრობლემა. და ეს პრობლემა რჩებოდა და მეც მესმოდა ხოლმე, რომ აი შენ რა გინდა დაგვირეკე, მოვაგვარებ და ეგ რა თქმა უნდა მე მიუღებლად მიმაჩნდა, იმიტომ რომ ნებისმიერ ქართველს უნდა ქონდეს იმის საშუალება და ჩვენ თანამემამულეს რო ეგ პრობლემები, ანუ უპრობლემო ჩაეწეროს რიგში, ასე რომ ვთქვა და მერე უკვე განახორციელოს ის ოპერაცია, რომელიც მას ესაჭიროება და ჰქონდა რა თქმა უნდა უკმაყოფილოება გარკვეულწილად ამ საკითხთან დაკავშირებით და საქართველოს მთავრობამ საგარეო საქმეთა სამინისტროს შემოწმებაში მიიღო გადაწყვეტილება ბატონი მამუკა მერკვილაძე მოევლინათ ელჩის სამსი სექციის ხელმძღვანელად თებერვალში, ამას ეს თებერვალში. მინდა აქვე აღნიშნო და ვინც არის ის უთხრა, რომ ბატონი მამუკა რამოდენიმე წელი ითვლებოდა ჩემს მოადგილედ, მუშაობდა ვიცე-პრეზიდენტი იყო ფედერალური ქართული დიასპორული ორგანიზაციის, მან შიგნიდან იცის ის პრობლემები, რასაც უწევთ დიასპორას, თანამემამულეებს. ასევე მინდა აღნიშნო, რომ ჩამორძანდა ელჩის სამში და პირველ დღეს, რო გამოვიდა სამსახურში, რო მივიდა სამუშაო ოფისში, პირველი შეხვედრა ჩემთან ჩაატარა როგორც დიასპორის ხელმძღვანელთან და მეორე დღეს პირველი შეხვედრა ჩაატარა დიასპორ ორგანიზებაზე და მესამე დღეს შეხვდა დიასპორაში მშობელთა კომიტეტს, ბავშვები მშობლებს და მათ პირველი საკითხი, რაც უთხრა, სათქმა უნდა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი იყო, თუმცა მანაც იცოდა ეგ პრობლემა. ის პირველი პრობლემა, რაც უთხრეს, ეგ იყო რიგების პრობლემა, მაშინ დაპირდა ამ პრობლემის მოგვარებას და კონკრეტული რიგები, ანუ ჩაწერა იყო შეუძლებელი, რომ თვეების განმავლობაში ადამიანები ვერ ეწერებოდა რუსეთში საელჩოში, ასე ვთქვათ, მიღებაზე, რომ ისულიყო და რაღაც საბუთის პრობლემა მოეგვარებინა და იყო ამას ძალიან დიდი უკმაყოფილება, ხალხი დასაჭერში იყო, ჯგუფი ბევრი გვირეკავდა, ჩვენ დიასპორებში Facebook-ში ჯგუფებია, სადაც ძალიან ცნობილი უკვე აქტივისტები და ქალბატონი სოფოს ხიტლაძე, ბატონი ზურა და ბევრი სხვები, ვინც ეხმარებოდნენ ადამიანებს იმასაც, ცოდნა უნდა და რომელსაც უნდა გახსნილიყო ის ჩაწერის მომენტი და ასე შემდეგ და
потом мамукам ай тебе увлечем ты, ну марти да, ну да и то, я сакую, что я им шава, да арт у нас сакать улов ставро было, сакую сакую мне что им шлю вебзер, у меня что у нас сакую цели были, да создать самое тис гамал вообще верами, а на арда арт у нас верда арт у нас, да ай октябрь с ам твоеши могу арда я проблема, чем он идет, на хали там он шумреби, да октябрь с ну рамоден вертик вырезан, а сорок пять адрес вырезан, а их сна, таким вырез был он до чатера, кантави сута, хутас я хали отгли гамушта, да сукое Шоеба, да, раз уж сакми сертифицировать, когда скота, да, мы минта висят друг друга, то маму казма, луба маму ходу, сагару сама сама зма, луба маму ходу, а мы когда думали на бизнес, то имя дивиком нерос, хва сакит хабит, проблемы за то, что там маму лепс, уахус маму вообще, а там им долго рутик, нема могу работать. Это проблема, а все вы арисы, что ну если уже политику сакит хия дипломаты, у тема сакеба, а я хочу на вику сакать, потому что амтин, мадам, я не ромали сакать, что Канари русские миллионы там тикают, но верь мне, я кому начали оба, им тоже арали сарчено убрали гаснили, арико упросили, да, я с хмеби карту реалу баста карту политика сетчили, да, им тоже, я миллионы, адами они с хма, сари сакают, то что, ну, сакарту шура вот сам миллион сагара вот такое, с миллионы хма. Миллионы верь мне, чем да, им тоже, когда сакарту смокала киара. Маграм, хо, рамоден, хо, а у сама сиятаси каци, а вот тут фасиятаси каци, диди циприя, та нарченици ми то верми цем да, ми то ро, за них шират, сам тоха двор се уне бен, сака тулус мокала ке, базе, да, чон укое чагане були, ком сака тулус тавру да, ком и маму кац, да, чон вело деби, чон пир деби, ару икну бац любеби, чем да сам тоха рот, чон дават гине, тарагат сакет хеби ту рато и хуе проблеме би, ме пикро про арми да еха бевдетал се, исе сау баре, магра ме пикро про президентицки вера контролем сам сакет, саме ту ис, да сау лу институте бис контрол кеша, Да, ту да, куда бы другой миграцию или процессы бы мы из Европы, что Европы скрыт на общий дайса, тут надо гибе миграцию политики целую бы его сакарту лучить, на хлебе карту лида, мы это схвай ровно без цару магнели. У Амрова, да, мы ему мартер, у Сетидан, камуста сабаре, мен, эс миграция бы хвалили, абхазит на дневле биарьян, камуста чабарес. А саугрева, да, я не знаю, что это такое. Мне да, вы сами лучше, он ходит, мы умер, то, ойла, чем она мне мамулес, вы сказали, нет проблема. Винствовал гладен, сколом, как гадит, что диаспора актера, это чатули, сакатули, ставрубас, миссис Мечвин, из хвела детали, да, хвела хмар, он из этих саубари. А проблема с такой шире битац, да, с проблемой с такой шире битац, там и гарцу не утро сайл чоц, да, ну, маму камеру гладит сахит, да, сакатулу сагару, сакатулу сва инстанции, бит, сакатулу хвела сакатулу хвела, да, димидис, мерам дена, да, свитс, мидис, диди мушао бару мохдес, ам барьеры бишем циреба, да, цева, да, модит рогурц акамде, че винарчунет, че на Сим Швиде, Шевинер, Тунет, Мутфине, Багаму, да, Мутфине, Багаму, Гуитана, Избизе, Биса, Гамарти, Вебац, Итруна, Биса, Атгеннац, а если консулус Риге, Бис, Могуаре, Бац, а себе, Медарцем, Набули, Вареса, Китхик, Могуаре, Були, Убрадук, Чирдеба, Гарко, Ули, Дро, Дро, Катардес, и сам ушел, Ломельц, а Катаре, Булац, Лебис, Гамма, Лубиш. Кинди, Мадлу, Мамида, Китхрац, Патрон, Кавич, Алистан, Персакет, Кен, Катул, Диап, Сорисат, Свиста, Что получилось, короче, видите, мы тут не мучаем, видите, мы тоже, что не, мартов русечек я раз, садац не бисмирк, как она считает, сам да и поскартел упа, холган, вихар я раз, мы твари, тармата его да, эти мизани я киди, что не ром, да холла сиром, але, и сети трое вадам дугари поскартел уж, холла, да вроде были, короче, что с Тамас, как она ши, сакартел уж, да и гайк зелебунос, тависи, могут. Мало бы откроем Вадон Николаевс, когда вы сказали Михария, что Москва же чем обзандит, мы с Айртот Мида от Хуару Хуэлла, с Висацек на Басу, или еще узли, а чем обзандит Москва же, виза Агара Сачиро Твитхуна, да, принавен, гиндат Манканит, гиндат Сахаеру, Сашуале Беби, чем обзандит диаспорис, кари, ховет из Гия, Москва и Сенчи, Пасусенский переулок, зем обзандит, чем с Марузовой, Биса Сахлич, сада диаспора, Гантасу Були, Хуэлла Картус, не бисмеем Хатуарс, Мусикос, не бисмеем специалу без Самому организму, чем задуат, мы выхмару, твит реализуем, что русские федерации ши, а своим адлумами, да, когда уходу, хвела им адамиенс, хвела им статус в русском зоне, хвела им картос, мы чартули, а диаспоры с гамми тарибаши, да, мы да, когда тут не воздам таут, чем и патарасу лигам ухату, когда терчим, мы да,
ისურვო ჩემო ძურფას თანამემამულენო, ჩემო ქართველებო და კიდევ ასევე ბერძნებს, ქურთებს და სხვა ეროვნების წარმომადგენლებს, ვინც საქართველოდან არიან და საქართველოში ცხოვრობენ და მსოფლიოში არიან დღეს მიმოფანტულები, ჩვენო მარგალიტებო. გვიყვარდეს ერთმანეთი, მიუხედავად პოლიტიკური მხედველობისა ჩვენთვის. ყველაფერი გააკეთეს 60 წელს გამავლობაში, აღარ დავასახელებ ვინ და რატო, ხო ჩვენ ერთმანეთი დაგვეჭამა, ჩვენ ერთმანეთს დავშორებოდით. ჩვენ ერთმანეთთან არ ქონოდა ძმური ურთიერთობა და აი მოდით გადავლოხოთ როგორმე ჩვენი პოლიტიკური თავზე მოხვეული ის ჭირი რაც ჭირს, გვიყვარდეს ერთმანეთი და გამოვნახოთ ძალა ერთმანეთს ვაპატიოთ, მოვეფეროთ, ჩავეხუტოთ და სეზონის ტელევიზიასაც და ყველა წამოთო უსურვებ უფრო მეტი სიყვარული, სითბო და გაერთიანება მოეხდინოთ. ჩვენი ერის და ჩვენი თანამემამულის მადლობა თქვენ. დაიხარე, დიდი მადლობა ძრფოს ტელემაკურო ამით დაგემშვიდობები ჩვენ შემდგომ გადაცემებში რუსეთში არსებულ მდგომარეობაზე, უკვე სპეციალურ გადაცემას მიუძღვით აი კონგრესთან დაკავშირებით, განსაკუთრებით აი მსოფლიო კონგრესზე და იქ რა ხდებოდა და საინტერესო სტუმრები ჩავწერეთ აუცილებლად ამ შესახებ გიამბობთ. კარგად, ძანდებით.